Ato miçnevan garamos da tsolebit tetri tbris proekts jamtelobistvis saxipadot da ukavshirdeba tu ara tbastan gashenebuli kheebis massobrevi khmoba ramdenime kilometrchi mdebare gldanis nagav saqrals romlis konservatsias jer kidev ar momqtara ramdenime tsris in chatarebulma tsqlis analizma tbashi mikrobuli davinzureba gamoavlina ამ ადგილის განვითარებისთვის მნიშვნელოვანი იყო აქ გლდანის ნაგავსაყრელის გაუქმება, რომელიც გაუქმებულია და წელს აქვს გეგმა მისი კონსერვაციის. გასული წლის დასაწყისში მერის მიერ დაანონსებული დაკონსერვება გლდანის ნაგავსაყრელზე ჯერ კიდევ არ მომხდარა. გაუქმებული ნაგავსაყრელიდან რამდენიმე კილომეტრში მდებარე თეთრ ტბაზე კი მოსახლეობა ბანაობს. ტბაზე ამოსულ დამსვენებელს ბანაობის აკრძალვის ნიშნულებთან ერთად აქ მასობრივად გამხმარი ხეების ხვდება. ხმება აბსოლუტურად ყველაფერი. ცოცხალი მცენარეები ჩაანაცვლეს ხელოვნური პალმებით. აქ არაფერი არ ხარობს. უსაფრთხო სივრცის წარმომადგენელი ანა გაბრიაძე ვარაუდობს, რომ პლაჟზე ხეების ხმობა ნაგავსაყრელს უკავშირდება. ტბაზე გამხმარ ხეებს პერიოდულად ახალი ნარგავებით ანაცვლებენ, თუმცა ჯერჯერობით აქ ვერცერთმა ხემ ვერ გაიხარა. პლაჟის თანამშრომლები ხეების ხმობას მარილიანი ნიადაგით ხსნიან, თუმცა რამდენიმე წლის წინ სახელმწიფო ლაბორატორიის მიერ ჩატარებულმა ტბის ანალიზმა მიკრობული დაბინძურება გამოავლინა. ეროვნული სააგენტოს ლაბორატორია ახდენს ყველა ასეთი მასობრივი თავშეყრის ადგილებზე, როგორც არის კუსტბა, ლისის ტბა, თბილისის ზღვა, ეს ადგილებზე ანალიზების გაკეთებას წყლის ხარისხის შესახებ. როგორც გარემოს დაცვის სამინისტროში გვითხრეს, ახალი ანალიზი მათ ლაბორატორიაში იმ მიზეზით არ ჩატარებულა, რომ ამ მოთხოვნით მათთვის არავის მიუმართავს. რაც შეეხება მოსახლეობის აკრძალულ ადგილას ბანაობას, მინისტრი აქ საკუთარი უწყების პასუხისმგებლობას ვერ ხედავს. ბევრი რამე შეიძლება იყოს აკრძალული, მაგრამ ვიღაცა აკეთებდეს. ახლა ამაზე სამინისტრო პასუხს ვერ აკეთებს. თავდაცვის მიგვით, მან დანაობისთვის აკრძალისთვის ეს მაჩვენებელი ძველი შემორჩენილია, მაგრამ არ მოგიხსნია. ვინაიდან თავდაცული იყო, მან შეკეთდა სექტორია და აი ამიტომ შესაძლებელია, რომ თავდაცული ვიყოთ. როგორც სარეკრეაციო ზონის მესაკუთრე კომპანია საიმონის დირექტორი გვარწმუნებს, ტბაზე დამსვენებლების ჯანმრთელობა საფრთხე არ ემუქრება. არის ხალი გამდინარეა და ჩვენ პერიოდულად სწავლობთ. შემოწმებული თავიდან ბოლომდე და ლაბორატორიულ სიტყვებში ყოველი გაზაფხულის პერიოდში ჩვენ ვატარებთ. ქართული და უცხოური ლაბორატორიული ანალიზების პასუხის ჩვენებას მეპატრონე მოუსლელობის გამო რამდენიმე დღის შემდეგ დაგვპირდა.